sire kisho, alma sire kishona. Kordele chini, vama sire kishona. Dres ჩვენ შევეხებით საქართველოს ისტორიაში გამოჩენილ გვარს, ეს არის დადიანების გვარი, რომელიც შუა საუკუნეებიდან ძალიან აქტიურად იყო ჩაბმული პოლიტიკურ ცხოვრებაში. აი მე-14 საუკუნეში, უკვე მე-14 საუკუნეში ისინი იხსენებიან როგორც ძალიან ძლავრი ფეოდალები და მხარის გამგებლები და უცხოელ არაბულ წყაროებში ისიც კი წერია, რომ ისინი არიან მეფეები. იმიტომ რომ ისეთი გავლენა ჰქონდა და ისეთი ძლიერები. Ну, ამის შემდეგ ახლა მოდის ეს გვარი და დინასტიურად და აგერ ესე იგი ლევან პირველი დადიანი, ლევან მეორე დადიანი. Ну, ლევან მეორე ყველაზე ცნობილი იყო, იმიტომ რომ ძალიან აქტიურ პოლიტიკას აწარმოებდა სამხედროსაც, პოლიტიკურ ვითარებაშიც ძალიან ძლიერი იყო. Ну, ყოველთვის მისაღები არ იყო საერთო ქართული საქმისათვის, მაგრამ ფაქტია, რომ ძლიერი პოლიტიკოსი იყო. Და ბევრი კარგი საქმეებიც გაუკეთებია. Და შემდეგ აი ჩვენ გვინდა ამ გვარის ბოლო წარმომადგენლებზე ვისაუბროთ. ეს ერთ-ერთი დიდი ნიკო, რომელსაც მოკლედ შევეხებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მის ბიოგრაფიას შესახებ არ ვიცით, არ არის ბევრი რამ მასზე ცნობილი. Და შემდეგ კიდევ ორი დადიანი, ნიკო უმცროსი შეიძლება ასე ვთქვათ, ნიკო დავითის ძე და ეკატერინე ჭავჭავაძის შვილი და ასევე მისი ძმა ანდრია დავითის ძე და დიანი, ასეც ეკატერინე ჭავჭავაძის ვაჟი. Იყო კიდევ ერთი ნიკო დადიანი, რომელიც პარიში გარდაიცვალა და პარიშია დასაფლავებული. Და ნუ კიდევ ესეთ სახელს ნიკოკის უწოდებდნენ მას. Ну, ამაზედაც მოკლედ ვიტყვით მასაც. Ახლა რაც შეეხება დიდ ნიკოს,
დიდი ნიკო გამორჩეული იყო როგორც თავისი განათლებით და თავისი პოლიტიკური მოღვაწეობით, მწერლობით. ის იყო გვერდითი შტოს წარმომადგენელი იმ დადიანების დინასტიის. Და კერძოდ კაცია მეორე დადიანის, მე-18 საუკუნეში იყო ეს კაცია მეორე დადიანი, მისი ძმა იყო. Და ამგვარად მას არ ეკუთვნოდა მართველობა სამეგრელოსი, მაგრამ იყო გამორჩეული თავისი გონებით, განათლებით, როგორც აღნიშნეთ. მამამისი იყო გიორგი, ესე იგი ძმა კაცია მეორე დადიანის და ის სულ ტრიალებდა ამ სამთავროს ყველაზე ცნობილ და მართველ დინასტიასთან კავშირში და ერთ-ერთი მისი ბიოგრაფიიდან ცნობილი ის არის, რომ როდესაც გარდაიცვალა სამეგრელოს მთავარი გრიგოლ დადიანი, ეს ის გრიგოლ დადიანია, რომელმაც რუსეთთან დადო ხელშეკრულება 1803 წელს, სადაც რუსეთის მხარე დაიჭირა მთლიანად და იმათაც კი, რა ქვია, იმ თავის მოძმე ქართველ სამთავროების საწინააღმდეგოც კი იყო იქ ბევრი რამ ჩადებული. მაგრამ აი გრიგოლ დადიანის გარდაცვალების შემდეგ დინასტია გააგრძელა ლევან მეხუთემ. როდესაც გარდაიცვალა გრიგოლ დადიანი, ეს იყო რუსეთთან ხელშეკრულების ხელმომწერი, მისი შვილი, რომელსაც უნდა გააგრძელებინა მთავრობა, ლევან მეხუთე დადიანი იყო მცირეწლოვანი, ამიტომ შეიქმნა მეურვეთა საბჭო დედამისის, ნინო ბაგრატიონის და ის კიდევ რამდენიმე კაცი შედიოდა მათ შორის, ესე იგი სამღვდელო პირიც, მაგრამ ერთ-ერთი გავლენიანი პირი, ვინც აქ შევიდა ამ მეურვეთა საბჭოში, ეს გახლდათ სწორედ დიდი ნიკო. Როგორც გადმოგვცემს საბუთები, გადმოგვცემენ, ყოველთვის ძალიან კარგი და ურთიერთშეთანხმებული დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ არ ყოფილა ამ ხუთ წევრში. ძირითადი წამყვანები იქ იყვნენ დედა, რა თქმა უნდა, ლევან მეხუთე დადიანისა, ნინო ბაგრატიონი და დიდი ნიკო დადიანი. კიდე იყო კომენდანტიც კი იყო იმისი ზუგდიდის სასახლის. მაგრამ იმათ მეორე ხარისხოვანი როლი ენიჭებოდათ და მერე ნინო გარდაიცვალა და წამყვანი გახდა, სანამ სრულწოვანი გახდებოდა ლევან მეხუთე, ნიკო დადიანი, ნიკო გიორგის ძე დადიანი, დიდი ნიკო, როგორც იმდროინდელი საბუთები გვაუწყებენ, ეს იყო მთელ სამეგრელოში და დასავლეთ საქართველოში ყველაზე განათლებული პიროვნება. ამას ეს გადამეტებული არ არის მისი შეფასება, იმიტომ რომ ნამდვილად ჩანს მისი ნაწერებიდან. წელი ზუსტად არ არის ცნობილი დიდი ნიკოს დაბადებისა, არის სადღაც 70-იანი წლები და 70-იანს გადაცილებულიც კი, იმიტომ რომ არ არის არსად დაფიქსირებული დიდი ნიკოს დაბადების წელი, მაგრამ დაიბადა ჩკადოაში, ეს ზუგდიდთან სოფელი ცნობილი და მერე მის მფლობელობაში იყო, იქ სასახლეც ჰქონდა მას. ახალგაზრდა მკვლევარი პაპუნა გაბიცონია სწორედ ჩკადოაშიდან არის წარმოშობით და თან იკვლევდა ამ საკითხებს. ცნობილი მკვლევარი იყო აბესალომ ტუღუში, გარდაიცვალა ახალგაზრდა ასაკში და აი მასთან ერთად იკვლევდა ამ საკითხებს. გავარჯებათ, მე გახლავართ პაპუნა გაბისონია, ისტორიის დოქტორი. წარმოშობით ვარ ზუგდიდიდან, ზუგდიდის რაიონის სოფელ ჩხორიიდან, რომელიც თავის დროზე ეკუთვნოდა სოფელ ჩკადოაშს.
Sofelici Gaduvaši, ki iqo Nikolos Dadianis, didi Nikos, mamis mamuli da ik idga mati sasakhlets. Es sasakhle dges amzoharot ar aris shemorchenili, magram Nikos sakheli, didi Nikos sakheli sofelis mosakhleobashi tsnobilia da ik dgas eklesia da samreklo, romelis dghemde chotat dazianebuli sakhits shemorcha. Matvis es amaqoa რომ აქ იყო ბატონიშვილების სასახლე და მათი შთამომავლობა ცხოვრობდა. განსაკუთრებით ნიკოს მემკვიდრეების შესახებ უფრო მეტი ცნობა არის დაცული, რადგან ბევრი ოჯახის უფროსი თავის წარმომადგენელი, რომლებიც მეოცე საუკუნის დასაწყისისთვის ახალგაზრდები იყვნენ და პირადად შესწრებიან ბატონიშვილებს ნიკოს შთამომავლებს. Didi Nikos შთამომავლობა არსებობდა ერთმა ნაწილმა, უფროსმა ძმემ, ძმა უფროსმა ძემ გიორგიმ გააგრძელა ცხოვრება ჩკადუაში სასახლეში. მას ჰყავდა შვილი კონსტანტინე კოციას, ადგილობრივები მას კოციას ეძახდნენ. ამ კოციას ვაჟები ჰყავდა მუშნი და ოთარი, რომლებმაც თავი შესწირეს პრინციპში, რომ ვთქვათ, სამშობლო შესწირეს თავი, იმიტომ რომ ბოლშევიკების წინააღმდეგ იბრძოდნენ და ისინი ერთ წელიწადს დახვრიტეს, 1924 წელს დახვრიტეს. და ეს ახალგაზრდა ბიჭები, განსაკუთრებით უმცროსი სულიერად ახალგაზრდა იყო. და მამაკაცის ხაზით მათ ეს ფაქტობრივად შეწყდა. Თვითონ მუშნი კი ცნობილი ეს რევოლუციურ მიმდინარეობას იყო აყოლილი, ჯერ კიდევ მეფის იმპერიას ებრძოდა და ამის გამო მათი სასახლე დაიწვა კერძოდ 1905 წელს სადამსჯელო რაზმი, სადამსჯელო ჯარი, რომელიც გაიგზავნა დასავლეთ საქართველოში გენერალ ალიხანოვ ავარსკის მეთაურობით, მისი ერთ-ერთი ქვედანაყოფი პოლკოვნიკ ხოძინსკის თაოსნობით ჩადუაში ავიდა და რადგან ცნობები იყო, რომ მუშნი დადიანი მონაწილეობდა დიდი ნიკოს შთამომავალ რევოლუციურ საქმიანობაში, მათი სასახლე დაწვეს, რომელიც სოფლის ცენტრში იდგა. მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის შეხება ნიკო დადიანთან ეს დაიწყო მაშინ, როდესაც ასპირანტურაში ვსწავლობდი, უბრალოდ ჩემს საკვლევ თემასთან დაკავშირებით, როდესაც მუშაობდი, შემთხვევით ნახე რამდენიმე ცნობები სოფელ ჩკადუაშის შესახებ და გადავწყვიტე სოფლის ისტორია დამეწერა. მე ამას გადაება ნიკო დადიანის, ნუ როცა ცნობები დავაკლებდა და გავიგეთ, რომ ნიკო დადიანის კუთვნილი სოფელი იყო და მე უბრალოდ აღმოაჩინეთ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი. კერძოდ, მე-19 საუკუნის დასაწყისში დიდი ნიკოს თაოსნობით სოფლისთვის გადაურქმევიათ სახელი და უწოდებიათ მისთვის ახალდაბა. ამან გარკვეული რაღაცნაირი სიტუაცია შექმნა, როდესაც საუბარი იყო, ცნობა იყო იმის თაობაზე, რომ ახალდაბაში აშენდა ეკლესია, 1824 წელს დაწყებულა ეკლესიის აშენება და ეს დიდი ნიკოს თაოსნობით. ეს ახალდაბა არ იყო ცნობილი, რომელი ახალდაბაზე იყო საუბარი და უბრალოდ ზუგდიდის მუზეუმში მუშაობის პერიოდში და უკვე პრესაში, იმდროინდელ მე-19 საუკუნის პრესაში მუშაობის პერიოდში აღმოაჩინეთ, დავადგინეთ, რომ ეს იყო სოფელი ჩკადუაში. ეს აიც ერთგვარი ტენდენცია იყო საქართველოში, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში, როდესაც მე-19 საუკუნის დასაწყისში ახალ სახელებს არქმევდნენ სოფელს. მე რა თქმა უნდა ჩკადუას დაუბრუნდა თავისი სახელი, თავის დღესაც ჩკადუაში სახელით არის, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ დღეს საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ინახება ხატი, მიქაელ მთავარანგელოზის ხატი, რომელსაც აწერია, რომ ეს არის ახალდაბის ეკლესიის მიქაელ მთავარანგელოზის ხატი და ეს არ იყო ცნობილი, საიდან მოხვდა აქ, უბრალოდ მოხვდა დასავლეთ საქართველოდან, მაგრამ რომელი ახალდაბა იყო, ეს არავინ არ იცოდა და ეს უბრალოდ დავადგინეთ. სოფელში მცხოვრები ძალიან ბევრი გვარი გადმოსახლებულია მარტვილის მუნიციპალიტეტიდან. ეს უკავშირდება სწორედ დიდ ნიკოს პერიოდს. კერძოდ, მას ჰქონდა მამულები მარტვილის, თანამედროვე მარტვილის მუნიციპალიტეტში. განსაკუთრებით სოფელი კურზუ აქ აღსანიშნავია, იმიტომ რომ კურზუდან ძალიან ბევრი გვარი და მათ შორის ჩემი გვარიც, კაპისონიებიც გადმოსახლებულები არიან ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც დიდი ნიკო ცხოვრობდა, ან მისი შთამომავლები. განსაკუთრებით ბატონყმობის გაუქმებამდე. ამ პერიოდს უკავშირდება
ales guarta gadmosakhleba. Mailande naglebat iqo sabegrulis es natsili. Dasakhlebul naglebat iqo, imito ro tsnelbedoba iqo, khshirat khteboda abkhazetis mkhridan tareshevi da mosakhleoba shemtsirebuli iqo. Da mati zalisqmevit moxta am gaukatsrielebuls polomde ver vitqit, magram shetkhelebul mosakhleobis tavitane gamravle. Didi Niko იყო გამორჩეული სამხედრო პირი. Ის მონაწილეობდა რუსეთის ომებში, მაგალითად რუსეთ-ოსმალეთის ორი ომი იყო 1806, 1812, 1828, 1829 წლებში და ასევე რუსეთ-სპარსეთის ომში 1826, 1828 წლები თითქმის პარალელურად მიდიოდა ეს ძალები და იქ საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ შემოვერდა იქ ქართული წაღებული ტერიტორიები, ახალციხე მაგალითად. მაგრამ ხო, მისი თავდადების გამო ამ ომში გენერალ-მაიორის წოდება მიიღო, რაც მარტივი და უბრალო წოდება არ იყო ნამდვილად რუსულ არმიაში. Და ჰქონდა რა თქმა უნდა კავშირები პეტერბურგთან, ხშირად ჩადიოდა იქ, მაგრამ თავისი ქვეყანა და თავისი სამშობლო და მცირე, ასე ვთქვათ, თავისი პატარა სამშობლო სამეგრელო სახით გამორჩეულად უყვარდა და ზრუნავდა მასზე ყველანაირად, რაც კი შეეძლო, ეს შეგვიძლია ვთქვათ. Aia tot a șors da obrunde pe mine, Vinico, Nico, da, aseve, hai riti ais nișnelovani, rogoța, ese gigamorceuli pironeba. Miro ძალიან კარგი განათლება, აი კერძოდ რა, მიუღია ბიძის, მამის ძმის, ანტონ ჭყონდიდელის, მანამდე საგერელი იყო, მისი მეშვეობით. Და ეს ანტონმა კი, ანტონ ჭყონდიდელმა, განათლება თავის დროზე მიიღო თელავის სასულიერო სასწავლებელში. Და ძალიან განათლებული პიროვნება იყო ის. Აი იმან ჩაუნერგა მისმა ბიძამ, ანტონმა, ჩაუნერგა სიყვარული აი ამ მწერლობისადმი, ისტორიისადმი. Და საინტერესოა, რომ მახლობლად მარტვილის ტაძრის და ნახარებაოს ტაძარში შემორჩენილი იყო ქადაგებათა წიგნი ანტონ ჭყონდიდელისა, რომელსაც ბოლოში ერთვის ხუთი ქადაგება ნიკო დადიანის. ეს ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ ეს ყოველთვის იყო საერო პირი, არასდროს არ ყოფილა სამღვდელოებასთან დაკავშირებული და ხუთი ქადაგება და ქადაგებას ჩვეულებრივ საერო პირები არ ქმნიან, მაგრამ აი ერთვის ეს ეტყობა მისი ბიძის დამსახურებაა. 1815 წელს სამეგრელოში უზენაესი სასამართლო ჩამოყალიბდა, რომლის სათავეში მსაჯულთუხუცესი, ანუ მდივან ბეგუხუცესი იდგა და პირველი მსაჯულთუხუცესი სიკვდილამდე იყო ნიკო დადიანი. 1810 წლიდან იგი აგრეთვე ლეჩხუმის სარდალ მოურავის თანამდებობას იკავებს. ამ დროს სამეგრელოში ნიკო დადიანი განთქმული იყო იმითი, რომ ენებიც იცოდა, ადგილობრივი ისეთი ის იყო იქ, ასე ვთქვათ, თავისებური კლიმატი, ესე შეიძლება ითქვას, იგი აფხაზური, ქართული გადაბმული იყო ეს ყველაფერი და აი იგი განთქმული იყო იმით, რომ ენები იცოდა გარდა ქართულისა, იცოდა ასევე რუსული, აფხაზური და თურქული, რაც იმდროინდელ სამეგრელოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეს თავისებური კუთხეა, ხო, საქართველოს ყველა კუთხე თავისებურია და აქ კიდევ განსაკუთრებით აი ამ აფხაზებთან ურთიერთობაში ძალიან ორგანულად იყო ჩართული ნიკო. Ну ზოგჯერ სამხედროთიც ხშირად მას ავალებდნენ, რომ ელასკრა აფხაზეთში და იქ წესრიგში მოეყვანა საქმეები.
ძალიან ავტორიტეტული იყო იმ თვალსაზრისით, რომ ერთი განათლებულიც იყო არისტოკრატიის თვალში, იმდროინდელი არისტოკრატიის საზოგადოების თვალში, მაგრამ მას ჰქონდა სამართლიანი მსაჯულის სახელი, რაც პოპულარულობით და უბრალო მოსახლეობაში. და აი ეს ფაქტორი აღმოჩნდა ერთ-ერთი გადამწყვეტი, როდესაც მას უკვე შეარქვეს დიდი ნიკო. ნამდვილად არის ესეთი ცნობები, რომ როცა მისი ძალიან ახლოს ოჯახის წევრის დავაც კი იყო ვიღაცასთან, მას თხოვეს, რომ შენ იყავი ჩვენი საქმის გამრჩევი. ესე იგი, იმისი იმედი რო არ ქონდათ, რომ ობიექტურია, მას არ თხოვდნენ. რა თქმა უნდა. ახლა მე მინდა ისევ ვისაუბრო მის ლიტერატურულ ნიჭზე და როგორც ისტორიკოსზე, ნიკო დადიანის მოღვაწეობაზე როგორც ისტორიკოსზე. მან დაწერა ქართველთა ცხოვრება, ну ეს წინა ნაწილი, ქართლის ცხოვრების გადამღერება და ну ის იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, უბრალოდ მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ არ დაეზარა ახლა ქართლის ცხოვრების ამხელა მატიანთა კრებულის გადმოწერა. მაგრამ აი ბოლო ნაწილი, რომელიც არის უკვე 1823 წლიდან, იქ არის ის უნიკალური მასალა, რაც სხვაგან არ გვხვდება დასავლეთის საქართველოს. თვითონ თვითხილველი იყო ამ პერიოდის და თან არ გვაქვს ბევრი ახლა დასავლეთ საქართველოს რო ეხებოდეს. აღმოსავლეთ საქართველოში არის მეტი ისტორიკოსები და დასავლეთში არ არის. ამას გარდა ის არის ავტორი ეგრეთ წოდებული დასტურ ლამასი. ვახტანგ მეექვსის კანონთა კრებულს დასტურ ლამალი ერქვა და მან დასტურ ლამა დაარქვა. ეხლა რა იყო ეს დასტურ ლამა? ეს არის კანონები და სხვადასხვა, ესე იგი, რეგულირებას სამთავროსი სპეციალურად დაწერილი სამეგრელოსთვის და იქ ახლა ძალიან დიდი თანხვედრა ვახტანგ მეექვსის კანონთა კრებული, რომელიც დასტურ ლამალის სახელით არის, არ არის, მაგრამ ნუ რო იცნობდა ეს ცხადია. თვითონვე ამბობს, მე ვეცადეო ყველაფერი, რაც კანონებს ეხება, როგორც საქართველოში, ასე უცხოეთში გამეცნო. თუმცა პატარა ეს, ისეთი დიდი არ არის, როგორც ვახტანგ მეექვსის დასტურ ლამალი. ვახტანგ მეექვსის დასტურ ლამალი ახლა ძალიან სპეციფიკურია, იმიტომ რომ იქ ქართლის ინდროინდელ სიტუაციას ეხება და სულ სპარსული ტერმინოლოგია. აი სულ დღევანდელი ქართველი ვერაფერს ვერ გაიგებს ლექსიკონის გარეშე და მას არ აქვს ეს სპარსული, უბრალოდ რამდენიმე ორი ისკი აქვს რუსული რაღაცა ტერმინოლოგია შემოტანილი. მაგრამ ნუ საინტერესოა, რომ აი ზრუნავდა ამაზე და ფიქრობდა იმაზე, რომ აი როგორ იქნებოდა სამეგრელო მართული კანონებზე დაყრდნობით. მან აი როგორც განათლებულმა ადამიანმა გადმოიწერა ეკატერინე მეორეს თარგმნილი წიგნი. საინტერესოა, რომ ეკატერინე მეორე ფრანგულიდან თარგმნა ესეთი ჟან ფრანსუა მარმონტელ, ესეთი ავტორი ფრანგი, საკმაოდ ცნობილი, და მან დაწერა ველიზარის ისტორია. ველიზარიუსი იყო ბიზანტიის კეისარი მე-6 საუკუნის დასაწყისში და აი თავისთავად საინტერესო ფაქტია, რომ აი ამ ეკატერინეს თარგმანი, რომელიც მერე თელავის რექტორმა გაიოზ არქიმანდრიტმა თარგმნა ქართულად, აი ეს ქართული თარგმანი გადმოწერა და თავის ბიბლიოთეკაში ჰქონდა დაცული ნიკო დადიანს. ხო, ეს მისი წიგნის მოყვარულობაზე აშკარად მეტყველებს. რა თქმა უნდა, უნდა ვისაუბროთ ნიკო დადიანის დღიურზეც, რომელიც ახლახან გამოიცა. კი, აი ეს დღიური მართლაც, ну ახლა იქ როგორ გითხრათ, ახლა ისეთი ისტორიული დიდი მოვლენები არ არის აღწერული, მაგრამ თავისთავად საინტერესოა, იმიტომ რომ მის ურთიერთობებს ვისთან ჰქონდა ურთიერთობა, რომელ აი ნოღა ხშირად ნახსენები, ხშირად არის ნახსენები კორცხელი, ოღონდ ნუ ცოტა სხვა ფორმით და ასე რომ ამ თვალსაზრისითაც საინტერესოა, როგორც აი ტოპონიმების აღწერელი და მე იქაც არის რაღაც, აი ერთგან წერია მაგალითად, ახლა ყველაფერს იქ ვერ გამოვიყენებთ, იმდენად ну სპეციფიკურია მისი ყოველდღიური ურთიერთობებს ეხება უფრო ფინანსური თუ სხვა კუთხით და მაგრამ იქ ერთგან წერია, რომ აი ებრაელ ვაჭრებსო ძალიან ნუ დაჩაგრავთ, ნამეტანც ლაილაშის ისო მცხოვრებლებს ნუ დაადებთ იმდენ გადასახადს, რომ მე საერთოდ ვეღარ ივაჭრონ. ესეც გონიერებაზე მეტყველებს მისი ისტორიის თვალსაზრისით დავუმატებდი ამ დღიურს, ამ დღიურმა მოგცა საშუალება ჩვენ დაგვითარიღებინა თუ როდის დაიწყო ჩკადუაშის ეკლესიის მშენებლობა
და ეს არის 1824 წელი, ივნისის თვე და ეს როდესაც ნახე ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ უცნობი იყო ამ ეკლესიის შესახებ და მისი მშენებლობის დაწყების შესახებ. დღიურებს ასეთი რამ წაუმძღვარა, აი მისი შინაგანი წამსი რა იყო, რომ ჯეროვანი არს, რომელ წინ გადაესწროს საზოგადოman კეთილობამან, ეს ცოტა რთულად წერია, მაგრამ ესე იგი წინ გაუსწროს საზოგადოებისთვის, საზოგადოების სარგებელმა, კერძოობითსა სარგებელსა, კერძოობითსა სარგებელსა, ანუ კერძო საქმეს უნდა საზოგადო საქმეს ჯობდესო. აი ეს წარუმძღვარა თავის და მაშინ იმ ეპოქაში ამისი თქმა ეს არისო ადვილი და უბრალო ამბავი. Კიდე ქართული გრამატიკაც ჰქონია, რომელიც ბიძას ანტონ წყვდიდელს მიუძღვნა და სახელმძღვანელოს ტიპის არის. ეხა რაც შეეხება ეკლესიების აღდგენას და მშენებლობას, აი ეს საინტერესო არის კორცხელის ეკლესია, რომელიც მთლიანად განაახლა და აღორძინა, ის იყო ლევან მეორე დადიანის მიერ აშენებული მე-17 საუკუნეში. აი ასეთი წარწერა აქვს ამ კორცხელის ეკლესიას ერთ-ერთ სვეტზე. ყოვლად შეუმკობელისა, ანუ ნუ არ იყო შემკობილი, ანუ გაძარცული იყო და დარღვეულისა ეკლესიისა ამის განმაახლებელი, აღმაშენებელი და შემამკობელი ნიკოლა დადიანი. გუედრებ ამომკითხველთა შეწყალება ჩემი ღვთისა მიერ ითხოვოთ. აი ეს წერა დღესაც იკითხება კორცხელში. და რა თავის დროზე კორცხელის ეკლესია მოხალ ფრესკებით იყო შემკული და არსებობს ძალიან საინტერესო ცნობა, როდესაც კათოლიკე მისიონერები მე-17 საუკუნეში ჩამოვიდნენ სამეგრელოში, არქანჯელო ლამბერტი და მისი თანხლები პირები, იქ არის ცნობა იმის შესახებ, რომ არქანჯელო ლამბერტს მოუხატია რაღაცა ფრესკა, პატარა ფრესკას დაუხატია. ნუ რა თქმა უნდა, ეს ახლა აღარ იქნება უკვე შემორჩენილი, თუმეტეს როდესაც ნიკოლოზ დადიანის დროს უკვე ეკლესია საფუძვლიანად გადაუკეთებიათ და ასე რომ თავისთავად ეს კორცხელის ეკლესია ძალიან საინტერესო ნაგებობაა, რომელიც ლევან მეორე დადიანმა აგეო, ის იერუსალიმის ჯვრის მონასტრის მეტოქი ტაძარი იყო და თავის დროზე კოცხერის სახელით იყო ცნობილი. კოცხელი, კი, ესე წერს თვითონ. ეხლა ეს მეტოქი უნდა ვთქვათ რა არის. ეს მეტოქიონ ბერძნულად ეს ნიშნავს ერთი მონასტრის კუთვნილება სხვა ტერიტორიაზე. იმიტომ რომ ეხლა ეს ტერმინი ცოტა რთულია. ჩვეულებრივი საზოგადოებისთვის. ხო, საბრძოლო მოქმედებებისთვის ნიკოლოზ დადიანი, როგორც პოლკოვნიკი, შემდგომში გენერალი, ის აქტიურად მონაწილეობდა ჯერ ახალციხის მიმართულებით, როდესაც ტორმასოვის ეპოქაში, ტორმასოვის თავმმართველობის დროს, ხოლო შემდგომ უკვე აფხაზეთის მიმართულებით არაერთხელ უნდა ითქვას, რომ იქ პროსმალური ორიენტაციის ასლამ ბეგის შარვაში ძის დროს, მაგრამ ისე ნუ გავიგებთ ამას, თითქოს ყველა აფხაზებზოდნენ, არა, უბრალოდ იქ იყო ნაწილი პრო, ასე ვთქვათ, უფრო დაახლოვებული ქართულ არისტოკრატიასთან, ნაწილი იყო ოსმალეთთან დაახლოვებული და აი მსუსტად ოსმალ ნაწილს, ოსმალეთის მიმდევრებს ებრძოდნენ. იქ საბრძოლო მოქმედებები აღწერილი, თვითონ მოგვეხსენებათ, რომ ნიკოლოზი დიდი ნიკო დაქორწინებული მეორე ქორწინებაში იმყოფებოდა, ერთ-ერთ აფხაზ ფეოდალის ხალიშვილზე იყო დაქორწინებული, მისგან ყავდა ნენიმეშვილი, პეტრე, ბესარიონი, მავლე, რამდენიმე შეხვედრა და მას, ნუ თქვენც თქვით, რომ აღნიშნეთ აფხაზური ჩვენი ტრადიციები და ეს უნდა ურთიერთობები, სადა წესები, იმდროინდელი მანერები, ერთმანეთის პატივცემა, ეს მას რა თქმა უნდა არესწავლებოდა ამის ამაში, ამით იყო ცნობილი პიროვნება. და რაც შეეხება იმ დიპლომატიურ მიმოსვლას, ცნობილ დიპლომატიურ მიმოსვლას რუსეთში, პეტერბურგში, როდესაც ის ძალიან დიდი პატივით მიიღეს და ის თვითონაც აღნიშნავს ამას, რამაც მე ვფიქრობ, რომ შემდგომში გადაწყვიტა მისი მსოფხედველობაც. ხო, ხო, ნუ ახლა მე წევამ თქვირო სპეციალურად, ახლა იქ ისეთ გავლენას ახდენდა, ახლა სადღაც პროვინციიდან ჩამოსულ ადამიანზე და უცბად იმპერატორი რო გამობზანდებოდა, აი ეპოლეტები და ძვირფასად ჩაცმული და იმაში სამთრის სასახლეში, ნუ ჩვენი ჩასული დიპლომატები ძალიან დიდ გავლენის ქვეშ ექცეოდნენ და ეს ამიტომაც მიიწვიეს პირადად, როგორც ნუ დიპლომატი და ამავე დროს მასზე ძალიან დიდი გავლენა იქონია
aia miigebam piradat imperatoris hridan. Nicolas Dadiani oltis aghnishnavda, nu rusetis imperatoris inashe, rusetis imperiis inashe, ასე ვთქვათ, თანაგზნობით და კეთილგანწყობით იყო გამორჩეული, მაგრამ ესე ვთქვათ, რომ ეს გარკვეულწილად განპირობებული იყო შიდა პოლიტიკური და ნუ მაშინდელ საქართველოს ტერიტორიაზე არსებული შიდა პოლიტიკური და ასე შეიძლება საგარ პოლიტიკური გავლენითაც. კი, ხო, მაგრამ აი ცოტა შეიძლება უარყოფითად მას ჩაუთვალოთ ის, რომ ცოტა კი არა ნამდვილად, ეხა იმ დროინდელი აი გიორგი საკაძის არ იყოს, აი სუსხვანაირად მსჯელობდნენ მაშინდელი ფეოდალები და განკერძოებული კუთხეები თქვა საქართველოსი და მათთვის თავარი იყო რაღაც ის კონკრეტული მცირე მიღწევა თავისი კუთხისთვის, თორემ აი ყველაზე დიდ შეცდომად, ნუ სხვას თავი დავანებოთ, მაგრამ მგონია რომ ისი იყო ის, რომ სოლომონ მეორეს ამ წინვალე მებრძოლს ქართული დამოუკიდებელი იმერეთისთვის და ქვეყნისთვის ებრძოდა, უბრძანა რუსეთის ხელისუფლებამ და ის უკვე ესე იგი არა მარტო იძულებული იყო, არამედ მიაჩნდა რომ სწორად იქცევა, რომ ძალიან გაჭირვებაში იყვნენ 1810 წელს, როცა სოლომონი ებრძოდა რუსეთის ხელისუფლებას და მან გაილაშქრა სოლომონის წინააღმდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ჯარით იქ მონაწილეობა და აი 1818 19 წლების დიდი საეკლესიო აჯანყება იყო იმერეთში, რომელსაც გურიაც შეუერთდა და გურიის მთავარი დავით დადიანს ფაქტიურად მან გადაუკეტა გზა რიონზე ჰქონდათ მათ აი ამ გურიის ფეოდალს გამაგრებული გზა რუსეთის წინააღმდეგ და ძალიან დიდი როლი შეასრულა რუსეთის ჯარების დახმარების თვალსაზრისით ნიკო დადიანმა. Ну, ესეც უნდა ითქვას, იმიტომ რომ ეს ვერ ამოშლი ისტორიიდან, მაგრამ ну კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მაშინდელი თვალსაზრისით მას მიაჩნდა, რომ ის კარგ საქმეს აკეთებდა, რომ ის თავის პირველ რიგში თავის სამთავროს ემსახურებოდა და მის და იმერეთთან რატო, იმიტომ რომ სულ გამწვავებული იყო, აი პაპუნებაც კარგად იცის, რომ სულ იმიტომ რომ ტერიტორიების განაწილება აი იმერეთს მიეკუთნა ეს ნაწილი, ეს ხო და სამეგრელოს უმაგას ითხოვდა, რომ დამებრუნეთ ის ნაწილი და ასე შემდეგ და აი ამ თვალსაზრისით რუსეთი ეხმარებოდა. ამით საერთო ეროვნული ქართული საქმეები და დაზარალდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ აი ამ გვიან ფეოდალურ გვიან შუა საუკუნეებში ძალიან მოირღვა ეს საერთო შეგნება და ნუ ყველა ფიქრობდა თავის განკერძოებულ ინტერესების მორგებას და იმის გამარჯვებას და ესე იგი შეიძლება ვთქვათ, რომ რაც არ უნდა ჰქონდეს ნაკლი თუ შეცდომა, მან მაინც დიდი როლი შეასრულა მაშინდელი სამეგრელოს და დასავლეთ საქართველოს ისტორიაში. გარდაიცვალა როგორ ჩანს ხა ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ჩკადოაშივე და დასაფლავებულია მარტვენის ტაძარში. იქ სადაც არის დადიანების საგვარეულო დასაკრძალი ადგილი.